ჩემი პირველი, ვინც გამახარა და დამბატა. ჩემი გმირი დედა ყოველთვის მასწავლის, როგორ ვიყო კარგი, როგორ უნდა სწორად მიყვარდეს ადამიანი და როგორ სწორად უნდა გავატარო ადამიანთან დრო. დედამიწა. დედა არის ჩემი ულამაზესი დედიკო. დედა არის ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანი. ჩემთვის დედა არის ჩემი მისაბაძი მაგალითი. ჩემთვის დედა არის ყველაზე საყვარელი ადამიანი და ყველაზე ლამაზი ადამიანი. საუკეთესო ადამიანი ჩემ ცხოვრებაში. ლამაზი, მოსიყვარულე, საყვარელი, კეთილი და თბილი. საოცნებო ადამიანი. ლამაზია. ჭკვიანია. ძალიან მზრუნველი. ლამაზი, კეთილი, მოსიყვარულე, მზრუნველი. როცა თავის ოჯახის წევრებთან ერთად დროს ატარებს. როცა კარგად ვიქცევით. როცა კარგად ვსწავლობ. როცა ბაღში დამატარებს და არ ვტირივარ. ჩემი დედა ყველაზე ბედნიერი არის, როდესაც მე მაქებენ. როცა კოცნი და ვეხუტები. ჩემი დედა არის ყველაზე ბედნიერი, როდესაც კარგად ვსწავლობ, ვუჯერებ და ვეუბნები, რომ მიყვარს. ჩემს გვერდით რო არის ყოველთვის. ჩემი კატა მაჩუკა, რომელიც ძალიან მიყვარს. რომ სიყვარული გვასწავლა. ასე ძალიან რო უყვარვარ და ძალიან რო ჩვენთვის რო ძალიან შრომობს. დედას მადლობას ვეტყოდი იმისთვის, რომ სულ ჩემ გვერდით არის და ყველაფერში მხარს მიჭერს. წიგნებს რომ იკითხავს და რომ მეხუტება. დედას მადლობას ვეტყოდი, რომ ზრუნავს ჩემზე და ყოველთვის ჩემს გვერდით არის. როცა ღამე მეშინია და ჩემთან ერთად იძინებს. ჯაჯის და ტორტის კეთება. დედასთან ერთად ყველაზე მეტად მიყვარს დროის გატარება. კინოში ერთად სფრინავება. დედასთან ერთად მე ყველაზე მეტად მიყვარს სეირნობა ან კინოს ყურება. ბლინების გაკეთება და ფაზლის აწყობა. მიყვარს თეატრში წასვლა და სეირნობა. როცა ერთად ვაკეთებთ ხინკალს. სათვალეს ან სუნამოს. ყვავილებს ვაჩუქებდი. ერთ ფეხზე ცმელები უნდა და დედამ მთხოვა და მაგას. რომ შემეძლოს დედას ვაჩუქებდი ან საყურეს ან სუნამოს, რადგან ორივე მოსწონს. მაკიაჟებს და ყვავილებს. ყელსაბამებს, საყურეებს, სუნამოებს და ბევრ აქსესუარებს. ჯადოსნურ ჯოხს ვაჩუქებდი, რომ ყველა თავისი სურვილი აისრულოს. დავეხმარებოდი. ერთად რამე ფილმს ვუყურებდით. წავიდოდით კინოში, ვიყიდიდით მთელი დღის ბილეთს, კარგად დროს გავატარებდით. შოპინგზე წავიდოდით. მთელი დღე დედასთან ერთად რო გავატარო, მე ვიქნებოდი ძალიან ბედნიერი. მას დავეხმარებოდი ბევრ რამეში, მაგალითად სადილის მომზადებაში და საღამოს ვუყურებდით ერთად ფილმს. თეატრში წავიდოდით, მერე კაფეში დავჯდებოდით და ბევრს ვლაპარაკებდით. მიყვარხარ დედიკო. დიდი მადლობა, რომ არსებობ ჩემს ცხოვრებაში. ძალიან მიყვარხარ. დედა, ძალიან მიყვარხარ. დედიკო, გილოცავ დედის დღეს, მიყვარხარ. დედა, ძალიან მიყვარხარ და გილოცავ დედის დღეს. დედიკო, გილოცავ დედის დღეს. დედა, გილოცავ დედის დღეს. გილოცავ 3 მარტს, დედის დღეს. დე, გილოცავ დედის დღეს. დე, მიყვარხარ ძალიან გილოცავ დედის დღეს. დედა, გილოცავ დედის დღეს, სულ ბედნიერი იყავი. გილოცავ დედის დღეს, ძალიან მიყვარხარ და მინდა რომ სულ ჩემს გვერდით იყო. დედა, მადლობა რომ ჩემზე ზრუნავ და გილოცავ დედის დღეს. დედიკო, გილოცავ დედის დღეს, მიყვარხარ. დედა, გილოცავ დედის დღეს და ძალიან მიყვარხარ.